ხო ბატონო, რომან გოცირზე გახლა ჩვენის სტუმარი. რომან, დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდი და კვირას რაღაცა დაერთხო, უკვე მეორე კვირა არის პარასკევს შენაჯამებ და მოდი, რომან, ერთად გავიაროთ როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური, ესე ვთქვა, პრობლემები ჩვენი. მე მართა გაოცებული ვარ, აი ახლა არც მე მარცხენე ვარ, არც მე მარჯვენე ვარ. იცი რა არის, ძალ უცნაური რაღაცა არის ახლა, განაიმიტო რომ აი მაინც სუდა ჩანს ჩვენთან, ხო, პრივატიზაცია რაღაც უცნაურად გასულდა. ყურძენის მოყანა შეტენეს და დაავალეს საწყალ ფერმერებს და ღვირის ქარხნები თვითონ დაითრიეს. რაღაცა ოლიგარქიული ჯგუფები არის და 150 მილიონით ეხმარებიან ღვინის ქარხნებს. მე თუ გკითხავთ, ეს არის ბიუჯეტის რბილად, რო თქვა, ძარცვა. ხო და რატო ეგუებით ამას, როგორც ეკონომისტ კითხავ და პოლიტიკურ თემებზეც აუცილებლად ვისაუბროთ. გისმენთ ჩემო რომან და მადლობა, რომ ჩემი სტუმარი ხარ. მოგესალმებით და თუ მივესალმებით ელემაყურებლებს. ეს არის ძალიან დიდი თემა, სუბსიდირება, ეს არის უძირო ქვევრი, სადაც იფლანგება თითეული ჩვენი მოქალაქის ფული, რომელიც შეიძლება მოხმარებოდა და მოამრავ სასიკეთო საქმეს. აგერ გარბის ხალხი საქართველოდან მე რამდენად ვთქვით, რომ უკვე განცხადებებს წერენ ჯარიდან, პოლიციიდან და ევროპაში და ოღონ თავს უშველონ და მაღალი კვალიფიკაციის ადამიანები მუშაობენ ბოსტნეულის მოკრეფაზე, ბოსტნეულის ქარხნებში. აი მე ვიცი, რამდენიმე ადამიანი კონვეიერზე მუშაობს, საკონსერვო ქარხანაში აწყობენ პურს იმაში ინგლისში, ესეთი ხალხი, რომლებსაც აქ საკმაოდ ესეთი სოლიდური განათლება ჰქონდათ და სოლიდურ ადგილებზეც მუშაობდნენ, თუ შეიძლება ასე ითქვა და ბევრი სახელმწიფო სექტორში. მაგრამ აი ამ სიღატაკის პირობებში ხალხი გარბის და მდიდრდება ხელისუფლებასთან დაკავშირებული კლანი. მთელი ბიუჯეტი ემსახურება მათ. აშენებენ გზებს, აშენებს ხელისუფლებასთან დაკავშირებული კომპანიები. კი, გაიმარჯვებს ეს ჩინური თუ სხვა რომელიღაც უცხოური კომპანია, მაგრამ სინამდვილეში შესენი არის ქუდი და დანარჩენი არის. კონტრაქტორება დაფორმებენ. კონტრაქტორები არიან და სადაც უნდა ღირდეს დაუშვათ 1 მილიონი, იქ იხარჯება 2 მილიონი. თავდაპირველად იგებენ ტენდერებს ასე დაბალი ფასებით, მაგალითად ვაკის პარკში ვიღაცას უნდა რომ გააკეთოს რაღაც, ვთქვათ, რემონტი, როგორც 3 წელია გრძელდება და შეხვალდა ქვევი ყრია ბალახის ნაცვლად ნებში. კი, რაღაცი გაკეთდა, მაგრამ რამდენად გაკეთდა. მე როდესაც დაინახავენ რომ იმარჯვებენ კონკურსში, მე გადის პერიოდი და იციან წინასწარ რომ ამ ფულით ამ შენებლობას ვერ გააკეთებენ და მე უკვე მე აძლევს დამატებით ფულს და მე კორუფციული არხებით ნაწილდება და არაზოს არ ყოფილა შემთხვევა ევგენი ჭავჭავაძის პროსპექტი აიღეთ, ახლა დარწმუნებული ვარ რომ ავლაბარში რომ ქუჩა კეთდება, იქაც სამ მიულენ და იტყვიან რომ ისიც რა, აი არ გვეყო ფული რაღაცის გამო, ან არი გაუფასო და ან კიდე რაღაც, ან სამშენებლო მასალა მოიმატა და კიდე წაუმატებენ. აგერ ერთი სპორტის სასახლე რომ ააშენეს, გახსოვთ ხო იმაში? სასაფლაოსთან ჯეთი რაუნდა. იქ იმიტომ დაინგრა, გახსოვთ? შენ ძალიან კარგად გემახსოვრება ის სკანდალი. როდესაც ერთ-ერთი საუკეთესო ველოტრეკი იყო სოფლიოში. სოფლიო მნიშვნელობის იყო, რა სწორი თქვი. სოფლიო მნიშვნელობის და თანაც იქ ისეთი ხე იყო, რომელიც აი ნახევარი საუკუნე გაძლო და როცა დაშალეს მაშინაც კი სასარგებლო იყო სამღაც იტალი ხე ბრაზილიიდან. ძალიან მაღალი ხარჯი, სადაც ჩატარდებოდა საერთაშორისო ტურნირები. ჩამოვიდნენ იტალიის გუნდი და როდესაც ეს ველოსიპედები ავიდნენ იმ აღმ მაშინაფეს პატარა სიმაღლეზე დაინახეს სასაფლაო. სასაფლაო და პროტესტი განაცხადეს. ან რა გვეზეიმება, ან რა გვედროშება და გვეყავლება, პირდაპირ შუა სასაფლაოში მიდიოდა ეს შეჯიბრება და მე ეს იყო, აი რა უტვინობა იყო მაშინ, აი ეს 20 წელი. მე დაანგრიეს, მე ეს დაანგრიეს. ვიცი, დაშალესო. ეს სკანდალური ამბავი ისტორია შემორჩა და ეხლა ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშებისათვის აი ამ სასაფლაოს წინ ერთი სპორტის სასახლე ააგეს და შუა იმაში პერიოდში გამოაცხადეს რომ თურმე ფული არ ყოფნით და ერთი ამდენი დაუმატეს. ახლა იქვე მეორე ახალი სპორტის სასახლე ააშენეს, განაცხადეს რომ თურმე რაღაცა ვერ დათვალეს კარგად, საბავშვო ყოველთვის მოძებნიან და კიდევ წავუმატეს, იგივე ცეცხლი წაიკიდა და ალბათ 1000 დოლარის თუ 5000 რაღაცა დაიწყო, მაგრამ ალბათ გაუხარდათ რომ საბაბი ექნებოდათ
ფულის დამატების. ასევე არის დაუბრუნდების შემკირველ ნაწილი. რომან ეს ველური კაპიტალიზმი არის. სწორი არის ამ მისაქმია, სუბსიდირებისას თვითონ გილებს ეხმარებიან. რამდენში ეხმარებიან ხელისუფლებასთან დაახლოებულ ამ კლანებს. მე ჩააბარე რაც გინდა, გინდ დამპალი ყურძენი, გინდ ტოტები, გინდ რაღაც ამაშკე დასპირტვა. და რაღაც აკურატო, რაღაც ვითომ სახელმწიფოა თუ ზოგი კერძოა, ამ სახელმწიფო აძლევს ფულს იმის გამო რომ იყიდო გლეხისგან რაც გინდა ის, მე ეს გადაადნო სპირტად. მე ეს სპირტი შემდეგ 10 მაგადან ნაკლებად გაყიდო, თანაც ვინც იყიდის ესეც ხელისუფლებასთან დაკავშირებული ადამიანები არიან და ფაქტობრივად 10 კი არა 100 მილიონზე და გაცილებით მეტი ფული რომელიც ჩაყრილია და სპირტად არის გადაქცეული, ფაქტობრივად გადაყრილია. იმ დასპირტვას და დამატებით ფულის მიცემა ჯობია საერთოდ არაფერი არ გააკეთო და დაურიგო დიდეულ ოჯახში და უთხრა რომ აი რაღაცას მოახმარებენ, ახ მოახმარე ან ბოლოს და ბოლოს თუ კონკურენტონ არიან ანი არახა რაღაც მოიყვანე სხვა მოსავალი, მაგრამ ოდესაც ბიუჯეტიდან ამოდენა ფულს აძლევ ეს იმას ნიშნავს რომ საბოლოო ჯამში სხვადასხვა მაქინაციებით ეს ხმარდება ელიტას. ასევე არის ყველა მიმართულებით, ყველა ტენდერში. გზით დაწყებული, ყურძნით დამთავრებული, სადაც კი სიტყვა სუბსიდია, აი აწარმოეს საქართველოს რომ არის პროგრამები და აქედან 100-დან 90 გაკოტრებულია და 10 პროექტი გაამართლებს. თანაც ისეთი პროექტები რომელიც სესხიცა აკავებული თანდაფინანსებით და ბანკებიც ასე ვთქვათ აკონტროლებენ ამ სიტუაციას და მეორე აჩვენებენ ტელევიზორში აი იმის აწარმოეს საქართველოს დახმარებით რა ის მოიყვანეთ ამოსავალი მოიყვანეთ რა გავაკეთეთ მაგრამ აბა რამდენი ფული დაიხარჯა და რამდენი იყო მისი უკუგება აბა დანახარჯები და დანახარჯების შედეგები იქ სადაც ვიღაც ჩინოვნიკი ზის და ხალხელ ბანკარი უჭირავს და ამბობს ეს იმას მივცეთ ამდენი ამას მივცეთ ვენახში ამდენი სუბსიდირება იმაში ფავამის და დამპალი ვაშლების სუბსიდირება ეს სუბსიდირება ციტრუსის მანდარინის და ასე შემდეგ ყველგან არის ბიუჯეტიდან პოლის პლანვა და მამიჩუსება ისე სადაც არაწყვეტს ჯანსაღი საბაზრო მექანიზმები იქ წყვეტს არაჯანსაღი ბიუროკრატიის მექანიზმი ასე იფლანგება ის ფული და როცა ვამბობთ მე საწავი და ის ვალები რო ავირე და 10 მილიარდამდე ავიდეთ მარტო პანდემიასთან დაკავშირებით სესხები და იქ კიდევ უამრავი დახმარება იყო ევროკავშირიდან რომელსაც ლანძღავენ და მე ამ პოლიტიკაზეც გადავალ და ამაზეც უნდა ბარაკოთ განლანძღეს გათათხეს ევროკავშირი მარტო გრანტების სახით 1 მილიარდი მოგცეს პანდემიის დროს საქართველოს როგორც აღმოსავლეთ პარტნიორობის ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა ასე ვიტყობოდით სამწუხაროდ სანამ აი ეგერ არ გამოჩნდა უკრაინის ომმა სანამ არ ამხილა ეს ქვეყანა როგორც საშინელი არასოლიდარული რუსეთისკენ მიმავალი ქვეყანა. მანამდე ჩვენ მოლდოვაზე წინ ვიყავით მართლაც და უკრაინაზე და ვითვლებოდით ლოკომოტივად. ზად ეს არაფერია ბელორუსი გაგდებული იყო და სად აზერბაიჯანი ევროპული პარტნიორების აი ამ 4-ში ლიდერი ვიყავით და ფულის მიხედვითაც კი ბევრს გვაძლევდნენ. მილიარდამდე, 1.2 მილიარდი მარტო საავადო ფონდმა მოხდა ეროვნული ბანკში რეზერვებისათვის და აი ეს ფული მე სად მიდის? საბიუჯეტო არხებიდან, რაღაც სხვა არხებით მე გადაედება და მიდის აი ასე. როდესაც ფულს კლანი და ბიუროკრატია ჭამს, მისი უკუგება ნაკლებია და მიტომაც არის ქვეყანაში სიღატაკე და ფული არის, შედეგი არ არის. შედეგი სად არის? ამ ხალხს ევროპა არ გვინდა რომ ეძახიან, ვითომ გამოყოფილი 4-ეული ამ ივანიშვილი რო ალო უწევს რაღაცას და ოცერენ და ამ ქართულოსნების აი ამ იმას აქვია ბიზნეს თუ პოლიტიკოსებს ევროპა როგორ არ უნდა თქო ფულის შოვნა უნდა და ევროპაში უნდა სახლების ყიდვა და ტბებზე შეირნობა და შვილებისა და ოჯახის ევროპაში ასე ვთქვათ ცხოვრება ეს ფული რომელიც ბიუჯეტიდან მიდის ხმარდება მისი ცირე ნაწილი ჩვენს მოქალაქეებს აი ეს თემა გამოიწეს შენ თუნდაც ერთი აი ამ მაგალითის სახით რომელსაც არაჯანსაღი სუბსიდირება შეგეკითხები რა რომან განათლებული კაცი ხარ ხა პოლიტეკონომია მათა საინტერესო ის არის ნუ მე ძალიან ბევრი წიგნი მაქვს წაკითხული აი როგორ უნდა დაალაგდეს ეს აი ველური კაპიტალიზმი და ვეღარ გამოვედით მე არ ვიცი ახლა აი მირაბო გეხსომება შენ ფრანგული რევოლუციის ის იყო რომ გარდაიცვალა მერე აღმოაჩინეს რომ 360 1000 ეკიუ ქონია და თურმე რა ყოფილა ახლა ეს მართავს ბაშირი ხო ომი დაიწყო სხვადასხვა ქვეყნებთან და საფურაჟე ცხენის ისა ცხენისათვის საფურაჟე იმის საყიდლად
მოუთხოვიათ მთავრობისას, მთავრობა კონვენცს მიმართა და კონვენცმა დაამტკიცა და მირაბო თურმე პროტექციას უწევდა. ამასა და დაუგროვები აქედა ფული. ის იყო გარიჟრაჟი კაპიტალიზმისა. აი ესეთი რაღაცა რა ჩვენთან ხდება, არ ხდება არსად. ისეთი კონტროლი არის თვითონ, აი ნებისმიერ განვითარებულ ქვეყნებში საათივით არის აწყობილი ყველაფერი და ან ვერ ვაკონტროლებთ ამ იმას სუბსიდიებს, ან საერთოდ შევეშვათ, ჯობია შევეშვათ, ჯობია აიკრძალოს. იცი რა არის, სახელობითი არის რა, რომელიმე მინისტრი ცდილობს თავის დარგში შეიყვანოს ვიღაცები, თანაპარტიელები და რაღაცა, მე არ დამავიწყდება. ნარმანია რო იყო იმის ინფრასტრუქტურის მინისტრი, მის ერთ-ერთი მოადგილე ბევრია, რეალურად ეს კაცი კი არა მინისტრიო, აი ის რო იყო, აი ამ ღარიბაშვილის სიძეა თუ რა ქვია ახალი, მაგი კამანდრობდა იქა და ყველაზე მეტი ფული მიდის ინფრასტრუქტურებში. ეს ინფრასტრუქტურის სამინისტრო ვაქციო ციხე სიმაგრედ, რომ აი ესე არ გაიფლაგოს თანხები. არ ვიცი, აი რომან ახშობს ქვეყანას, ეხლა ვისი ამონებს ზედმეტი ფულის გადახდა, ხო? აი ვერ ვიტად 16 რიცხვს, ეს საგადასახადო საშემოსავლო გადაიხადეთ, აი ხოი და რაღაცეები და სად ხარჯავენ მერე? არანორმალურობა არის ესა და არ ვიცი, იცი ახლა აი თან ეს მაინც და მაინც ამ ყურძეზე რატოა გადატანილი აქცენტი რა. ადვილად იშოვება, ფულის მოპარვა არის ადვილად. მაგალითად სპირტს სხვადასხვა აქვს აორთქლების კოეფიციენტი. იტყვიან, რომ აი ეს სპირტი ხო იყო ამ 100 ტონა, გახდა 90 სად არის, აორთქლდა. არა, მართლა ესე აქროლადი გაზები ამბობს. ანდან არავითარი აორთქლება არ ჭირდება, აგერ ივანიშვილის ნამდა მისმა მასთან დაკავშირებული ფირმებმა იყენეს დაცკერამ ეს სპირტი იყო. რაც კი სუბსიდირებით საქართველოს სპირტი გამოხდილა. ბოლო 20 წლის განმავლობაში ყველაფერი ნაწილ-ნაწილ ჯერ 17 წლის წინ გაიყიდა და აუქციონზე ვითომ და არავინ კონკურენტი არ ყავდა და ახლა ასე ხდება და იყიდება და რეალურად აკავიკებად ყიდიან და რუსეთში შენ გვარები ნახა ღვირის ქარხის მეპატრონების გურიიდან იმერეთი და საბეგებს და დადია და არასორია სხვათაშორის აი მე მახსოვს როდესაც ეს პრივატიზაცია იყო წესი და რიგით სოფელს რო სოფელი რო იღებდა კოლმეურნეობის ნაკვეთებს ქარხანას თვითონ ამ სოფელს უნდა ქონოდა კოოპერაცია თუ არ იქნა ამათ შორის ტრული დამოკიდებულება იქნება ახლა ვიღაცა ტიპს უსმენდი ორი ისაო ლარი ბიჭდებაო ყურძენიო ბოთლიო ესაო და ესა ორი ლარი ძაო მოგება მინდაო და არასორი განაწილება, გრეხი იჩაგრება, მწარმოებელი მთავარი არის ვინ, ვის მთელი წელიწადი ყურძენს სულის და კრიფავს და აბარებს ამ იდიოტ ქარხანას და ეს ქარხნის მეპატრონე არის დაცემელი. რატო უნდა ქონდეს მას ერთზე ერთზე მოგება? აი ჩვენთან გაუგონარი პროცენტული გადანაწილებაა. კორპუს აშენებელი ერთზე ერთზე უნდა დაგხშეს. ბევრია, რატო იყმარეთ 15%, 20%, 1 შელმე ჩაბანდებულზე ერთჯერმეც რო იღებთ ან სუბსიდიას რო მე ეს გვაბამ სწორედ უხარისხო გვინდოთ რუსეთის ბანკს და ეს პოლიტიკურ საკითხში გადადის ოდესაც შენ გარანტირებულად სახელმწიფო გაზნებს ია $2 რო გაყიდის ღვინოს ის რა ღვინო არის ოდესაც ეს და შენ არაფერი ამაში არ გიზდება და სახელმწიფო გეხმარება მაშინ მართლა მიდიხარ და როგორ შეიძლება $2-3 გაყიდო ვინო $2 ლუდიღის და ეს წყალი ის ყოველთვის იმის და იმის გამო რომ ის მართლა მეტიღებს მაგრამ იმას რა შენაღლება ის ხო სახელმწიფომ გადაუხადა შენ 50 მილიონს სუბსიდიებას გვაკეთებ ეს იმას ნიშნავს რომ 50 მილიონი ნაკლები გეხარჯება შენ აი ამ პროდუქტის წარმოებაში და მე აწარმოებ იაფს და მე იაფი და უხარისხოს ადიყინება იყინება რუსეთში და მე რუსეთში ყველაფერს დალევენაც უნდა შეიტანო და აკეთ მე და ჯერ კიდე თავად ხარეს აუარაშებს და სახელმწიფო მიბუჭებ და ალტერნატიულ ბაზებზე ვერ გავდივარ და როცა გავდივარ სხვა ბაზებზე ეს არის ძალიან სასაცილო ოდენობა ძალიან მცირე ოდენობა არის იმასთან შედარებით რა გაგვაქვს რუსეთში კი ჩინეთი იქნება ამერიკა თუ ევროპის ბაზებზე ანუ ამაში სხვა რაღაცაც არის ხარისხის პრობლემა და უკვე პოლიტიკის პრობლემაც არის ერთი მთავარი სიტყვა აღწენე დათოში ნატო ხდება და იმიტომ რომ არის უკონტროლებაო საქართველოს რა არის კონტროლის მექანიზმი? არ არსებობს კონტროლის მექანიზმი. ნორმალური არის პოლიტიკურ მოთამაშეებზე. ყველაფერს იწერენ.
ესე იგი, კონტროლი რა ცივილიზებულ ქვეყნებში თვითონ არსებობს შიდა კონტროლი, იგივე სამინისტროების თავისი საკონტროლო სამსახურები აქვს იგი დასავლეთში. არსებობს დიდი აუდიტის სამსახური, რომელიც ძალიან ძალიან გლობალურია. გლობალური კი არა, ძალიან ზოგადია და რომელიც ყველა დარგში ვერ შევა და ის ყველა საბიუჯეტო თითოეულ კაპექსს ვერ გააკონტროლებს. აქ შიდა კონტროლის მექანიზმები არსებობს. ხოლო დიდ სახელმწიფო დონეზე არსებობს მთავარი მაკონტროლებელი, რომელიც არის პარლამენტი. პარლამენტის ფუნქცია და დასავლეთის ქვეყნებში 70% არის მაკონტროლებელი და საზედამხედველოვი. ზედამხედველოს მოუწევდეს სახელმწიფო სამსახურებს, სამინისტროებს, ყველა პარლამენტის მიერ დანიშნულ ადამიანს და კონტროლი არის პარლამენტის მუშაობის მთავარი თემა და არა კანონის მიღება. ეს ჩვენთან არის, რომ მხოლოდ გონია, რომ კანონები უნდა მიიღო და გამოხვიდე და სამშაბათობით ოპოზიციაშიც უნდა ოპოზიციას ვაკეთებ, განცხადებები აკეთო და რაღაცა ასე ხმამალა რაღაცა თქვა და ამით მორჩა მუშაობა. ნუ რას უკაცო, საბალანსო მუშაობა არის მუდმივი რუტინა, ყოველდღემდე იჯდე. ყოველდღე უნდა გქონდეს სწორედ ეს პარლამენტის ამ რეგლამენტი და კონსტიტუციის მომენიჭებული საზედამხედველო ფუნქციის განხორციელების ასე ვთქვათ უფლებები, მაგრამ ვინ მოგცა ამ უფლება? ჯერ პარლამენტი ხო პარლამენტი არ არის, ბუტაფორია. ვინ გააკონტროლებს ქართულ ოსნებას, ვინ გააკონტროლებს შინაგან საქმეთა სამინისტროს და ბუნების დაცვის სამინისტროს და ან კულტურის ან კულტურის სამინისტროს, ისე ვთქვი, სადაც ნაკლები ფულია და ასე ვთქვათ კულტურის სამინისტროსაც კი ვერ გააკონტროლება. სამინისტროს მინდოდა, მაგრამ აღარ კონტროლის სამინისტროში ზის ქალი, რომელიც რამდენიმე წელია, 9 წელიწადია იმაში მინისტრია, ერთადერთი შეუცვლელი ადამიანი იმაში. ხო და აბამიდი და გააკონტროლე, ახაც ხო შეგაყოფინებენ, აბა აუდიტის სამსახური რკინიგზაში ვერ შევიდა. რკინიგზა ვერ გააკონტროლებია 6 წელიწადია, 6 და მე როგორც იქნა სასამართლო მოიგო, იმიტომ რომ ამ სულ ვეუბნებოდით ხომ, რატო არ შედიხარ რკინიგზაში? კი არ მიშებს, თუ არ გიშებს არის იჩივლა, იჩივლა და სასამართლოში გაიმარჯვეს და ეხლა ვეუბნებით რკინიგზას, რატო არ აკონტროლებ? მითხეს კრინიგზის გეგმური შემოწმება ჩადებული გვაქვს 2023 წელს. აი, არ გადავრიერ. ხო, კი, ასეთ პასუხი მივიღეთ, მივწერეთ. შეამოწმე 2022-ში ვარ შეგიმოწმები არაზრუნ. მე 6 წელია პარლამენტში ვარ, ეხლა ზედიზებ, ხო? ერთი ფაქტი არ ყოფილა კრინიგზის შემოწმების და შეამოწმებენ უკვე მე-7 წელი რომ მოვიდა. რა, რა, ასტრონომიაში არის ეგეთი ტერმინი შავი ხვრელიო და მე მგონი კრინიგზა შავი ხვრელი არის რა. მაშინ მაშინ რა კონტროლის მექანიზმები არსებობს? რისი ეშინიათ, თუ შეიძლება ასე ვთქვათ? ეშინიათ რაღაცის. ეშინიათ ODR-ებს. რა არის ODR-ი? იყო ეს საბჭოთა კავშირის ასე ვთქვათ ძირმომპალი საშინაო სისტემა, რომელსაც იმის აქვია სპეცსამსახურების წარმომადგენლები იჯდა ყველგან, უნივერსიტეტებში იქნებოდა, ქარხნები იქნებოდა, სამინისტროები იქნებოდა. ეს ODR-ების სისტემა შენარჩუნებულია ახლა და სუსის წარმომადგენელი გაფორმებული ყავთ რაღაც თანამშრომლად ყველა მეჩის რომ ეს არის სუსი წარმომადგენელი რაღაცად უკვე ეს ჟარგონით ODR-ი ეკია ODR-ი რუსული აბრევიატურა ეს იმიდან აქვს უშიშობის სამსახურიდან რაღაც ჩანერგილი რაღაც სპეციალისტი ასე ქვია და ყველა მეცოდა ვინ არის ODR-ები და რა თქმა უნდა ამ ტოტალური კურდობის უფლებასაც არ მისცემენ, არ ჯერ უნდა ელიტამ უნდა მოიპაროს, უნდა მოიპაროს ივანიშვილთან დაახლოებულმა ადამიანებმა და ბოლოს და ბოლოს საერთოდ თუ ქაოსი იქნება სტაბილურობის რაღაც ელემენტები იმას ავტორიტარულ რეჟიმებსაც და იმის კორუმპირებულ რეჟიმებსაც ჭირდება, რომ მან სტაბილურად ასე ვთქვათ იცხოვროს და ბუნტი არ იყოს და ასე და რაღაცა მოჩვენებითი ასე რაღაც ჩარჩოებში რომ იყოს კონტროლი და თქვათ ქაოსი და განუკითხებლობა არ იყოს. ანუ ერთადერთი დღე შიშის ფაქტორი არის სუსი, რომლის ODR-ი ამა თუ იმ სამინისტროში თუ საფღად სახელმწიფო დაწესებულებაში დააბეზღებს სუსთან, რომელიც მე ივანიშვილამდე მიიტანს ამბავს. ვაი თუ ივანიშვილმა ახლა ეს გაიგოს, რომ უნივერსიტეტში თუ საფღად სახელმწიფო საწარმოში ვიღაცა იპახავს, რომელიც არჩევნების დროს შეიძლება ტელევიზიაში სიუჟეტით გამოვიდეს და მას რაღაცა შეჭერს. რომანს შეგეკითხები რა. ეს არის მეტი არაფერი. აი გეთახლები. თქვენი ეშინია. კონტროლის რეალური სახალხო კონტროლი არის მედია. თქვენ რო არის ტელევიზია? რა კარგია რო გაიხსენეთ ეს. და რომ არის, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ გაკოტრების პირას მისული. ყველა ტელევიზია გაკოტრებულია. აი მე ხო ხედავ შენთან მორბენალის რიგონი გადის, რომ
ფაქტობრივად დახოვდა. აი დავიწყდათ ბიჭებს შეყვანა დავიწყდათ. იმეც ვიტყოდი. ხო, უნდა გაუშვათ ის თქვენი მორბენალისტი ხონი ყველა ტელევიზია ამ მდგომარეობაში ხო ვიცინეს ჩვენ. ყველა კრიტიკული ტელევიზია ამ მდგომარეობაშია, რეკლამა უჭირთ და ფაქტობრივად დღეს თქვენით არსებობს საზოგადოებრივი კონტროლი. თქვენ ახორციელებთ პარლამენტის როლს, აუდიტის სამსახურის როლს, შიდა კონტროლის უცხებრივი კონტროლის როლს და თქვენი სიუჟეტები არიან შეშინებულები და ვაიცი. სორი ხარ, მაგრამ აი ვიღაც არ მოგხვდა, მე ჩასაფრებებიც არის, ერთ სიუჟეტს გავუკეთებ ვიღაც. მოადგილეთ. იქ მეორე ჩასაფრებულია და იმას გააგდებენ და ეს დაждდება და იმას გააგდელებს. ამიტომ თქვენ და თქვენ ამ მდგომარეობაში ხართ სამწუხაროდ. რომან არაუშავს განსო ღვეთი გადმოქვედავს. მითხარით, თქვენ შეგიძლიათ ეს ისე გაასუფთაოთ ეს კონტროლის სისტემა ავტომატიზმამდე იქნეს მიყვანილი. და რო აღარ იპარავდნენ. ახო შეთახმება არის, არ შემოხვიღალ ერთი 5-6-ი გავაკეთე ფულს. ამის დაנגრევა ხომ არ არის ძნელი, რომან. არ არის. რა თქმა უნდა, არა ძნელი არ არის, თუ კი არის ჯანსაღი, მაგრამ ამ ხელისუფლებას ხო არაწყობს. რომ შენ ოდესაც რაღაც პრობლემა გაქვს და რაღაცას ეჯახები შენ თად მიდიხარ, ბოლო ინსტანცია არის პრობლემის მოგვარების ივანიშვილთან დაბეზრება. ან ივანიშვილთან ქურდული გარჩევა არ არის სასამართლო. ყველაფერი საბოლოო ჯამში მაინც დადის იქამდე, რადგან ეს ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები დღე და ღამე გეჩიჩინებს მილიონ ლარის, რომ სასამართლო სისტემა მოაგვარეთ. იმიტომ რომ თუ რაღაცა არ ხდება სისტემაში, სწორი პრობლემის გადაწყვეტის გზას ხდება სასამართლოში. ორი დავა არის ბიზნეს სუბიექტებს შორის, მიდის სასამართლოში და არა ივანიშვილთან. ივანიშვილი კი არ უგვარებს იმ სხვა ბიზნესებს ურთიერთობებს. დავა არის მოქალაქეს და სახელმწიფოს შორის, მიდის სასამართლოსთან. არის კორუფციული ასე ვთქვათ ფაქტები და გამოვლინებები, არსებობს ჯანსაღი სისტემა კონტროლისა და საბოლოო ჯამში თუ ვიღაცას უკანონო დაჩაგრა ვისიც სასამართლოში წავა, სად არის სასამართლო? ამიტომ არის ყველაფერი მიდის მაინც იქამდე ამ 12 პუნქტამდე, რომ საქართველოს უნდა არსებობდეს დამოუკიდებელი სასამართლო პოლიტიკური ჯარების გარეშე. თორემ დღეს ივანიშვილის რომელიმე კომპანიას ბიზნეს დავაში წარმოგიდგენია, რომ ვინმე მოუგოს მის ფირმა მას ხო უამრავი, აი ღარიბაშვილმა თქვა, ივანიშვილი კაი კაცია, საქართველოს ბიზნეს არაკეთებს. როგორ შეიძლება აცენზურული გაწამოგცდეს? თუ ბიზნეს საქართველოში არაკეთებს, თუ ბიზნეს საქართველოში არაკეთებს, ესე იგი შენ უცხოეთ ჩქმის სამუშაო ადგილებს, ხო? ბიზნესის კეთება თურმე სირცხვილია. ივანიშვილის ფული გარედან შემოახ, აქ ფულს არ შოულობ. ჯერდი ძალიან კარგად შოულობ. მარტო აბა გალერეა, მაღაზია. როგორ არის რუსტაველზე გაკირებული, ან სასტუმროები რომ არის, ან შეკვეთილში სასტუმროებია, ან მას ვაშენებს. აი აგერ მე მედი იმაში გუდვილში და იყიდე პლანტა აწერია პამინდორი და კეტრი იყიდება და როგორ არაკეთებს, მაგრამ პირიქით გააკეთე ბიზნეს შექმნა სამუშაო ადგილი, შექმენი და ასაკმე ადამიანი, ისნის ფაბრიკა იყიდა, ფეხსაცმლის ფაბრიკა და გამოუშვა 1-2 წელი ფეხსაცმელი და დახურა. მიხვდა რომ წარმოებას უნდა ძალიან დიდი ცოდნა, უნდა კონკურენცია ტექნოლოგიების ცოდნა. ემასო სხვა შორის ისნის ფაბრიკა რო გახსნა, ვაშე ჩემი გადამღები ჯგუფი მეწავიყარე, შევედი დავათვალიერე, რა ხელა ხარჯი გაიყო და რატო დაიხურა დღესაც მიყვის. ეთქობა ნედლეულის პრობლემა ჰქონდათ ან რაღაც? არაფერი, იმიტომ რომ არა გამოსება ფული ხო ბიზნესით არიშოვა, მან ფული შოვა და ამიტომ მურჩევნია ეს ფული წავიდეს და ჩადოს უცხოეთის აქციებში. ხო, ვიდრე აქცია. ის მოგიტან წელწადში 10% შემოსავალს, მას აქვს აქციები და მე რეაგირება უკირადმა ბანკებმა და რა დააღალატა ხედავთ, აგერ ახლა დააობს 500 მილიონზე, მან ადგა და უყიდა რომელიღაც ფარმაცევტიული სტარტაპის აქციები, ეგონა რომ კაი იყო, ის გაკოტრდა და მე ამას ატყუებდა და მე იმ დავაზე მიდის ახლა, რომ აქციები არ ჩაუდო თავისმა ასე თქვა ტრასტმა სწორად, მაგრამ მას უჩვენია მართლა რეალური და საქმიანი ბიზნესის კეთებას, სხვა ქვეყანაში კოკა-კოლას აქციები იყიდოს და ამერიკული კოკა-კოლა დააფინანსოს. კარფურის პრობელია რომობენს, კარფური მართლა მაგაცი არ ეკუთვნის, კარფური ეკუთვნის აქციები თემ სოფლიოში, რაც კარფურებია, იმის აქცია ეკუთვნის და სხვა ქვეყანაში ქმნის სამუშაო ადგილებს და აქ შექმნის სამუშაო ადგილი. იმიტომ ვამბობ, რატო ახსენე, მას უამრავი ბიზნესი აქვს, ელიტა ბურჯი და სხვადასხვა სამშენებლო კომპანიები და ასე შემდეგ და აბა მიდი და ბიზნეს დავა რომელიღაც იმ აგერ დაგრეხილი სახლები რო არის ვაკეში ჩვენიერი ის ამოიწყო ამ ყაზახურმა აი ამ მამაის რო აგერ სიკნეტი რო იყიდა საქმეა სილკროუდის ჯგუფა და მე რაღაც პოპული გავჭირდა ჩევიდა ივანიშვილი და აგერ ვაკეში 2 სათამჯერი რო არის მისია უკვე ეს უფრო მეტი ნაწილი და მოცულაც არ არის ეს ცუდი მაგრამ აბა წარმოვიდგინეთ ახლა სამშენებლო რაღაცა
კონკურენციაში ვიღაცა მას დაეჯახოს. ან იქ იმაზე მოინდომოს აშენება, სადაც პანორამას აშენებს. მონოპოლიზებული არის სამშენებლო ინდუსტრია. მონოპოლიზებული. მერე კიდე, მერე ყველაფერს ხო ნებართვებს, მიწებს, ყველაფერს ხო იაფად შოულობს, ან უპულო შოულობს, ან ნებისმიერ იმას აქვს ან შენებლობის უფლებას უკანონოდ იღებს, შეუძლია ბოტანიკური პარკიდან რაღაც ჩამოაჭრას და რაღაც აშენოს. მერე უამრავი მიწები, რომელიც აქ ჩარლის ფასად ნაყიდი, ანუ რეალურ კონკურენციაში ვერ შევა ბიზნესი მასთან, ვინედან ვერსად ვერ იჩივლებ და საბოლოოდ ისევ საზამართლოსთან მივედით. ეს ჩვენი საზამართლო სისტემა არის დასანგრევი. აი რო თქვი, რომ რითი დავიწყოთ კონტროლი, საიდან შეიძლება და სახელმწიფო რესურსების პლანის თავიდან არიდება და მარტო სახელმწიფოში ხო არა, საქმე ბიუჯეტი არის, ერთი ბიუჯეტია, კი ბატონო, სადღაც არის 18 მილიარდამდე, მაგრამ შე 60 მილიარდამდე კერძო ბიზნესია. კერძო ბიზნესი ვერ ფუნქციონირებს ჯანსაღად, ოდესაც არის უამრავი კლანური ინტერესი და სადაც კონკურენციაში ვერ შედიხარ. აგერ ნავთობის იმაში რა ქვია, შეიკრება 5-6 ფირმა და რაღაცას უნდა იმას დაადებენ. ერთხელ შეამოწმა ანტიმონოპოლურმა სამსახურმა 50 მილიონი ლარი დააჯარიმა, ეხლას დაავალა ღარიბაშვილმა, თუ ნახე. და ადგა და ეს ბიჭი გაარდეს. არც კი ბიჭი. ღარიბაშვილმა ეხლას დაავალა ის. მე ამაც სასამართლოში იჩივლეს და არც ერთი დეტალი არ გადაუხდიათ. ის 50 მილიონი თორმე არავითარი გარიგება. ახლა დაავალა. ეს აშკარად კარტერული შეთანხმებებია, მამაძაღლობს უყედა. შედეგი რა იქნება? შედეგი იქნება რაღაცა შეთანხმება რა დაავალა, ის გამო წინასწარში წაართვას ფული. აი დაგა შევშო ბახსედება თქვენს თავს აგირებდა ოპოზიცია არც ერთი თეთრით არ დააჯარიმებენ ამ მოვა არჩენები და არჩენებში თითეულ ამ ნავთობპროდუქტების იმპორტიორს წაართმევენ ფულს აგერ დაავალა ღარიბაშვილმა შეისწავლეთ პურის სფეროში ხო არის კონკურენცია პურის სფერო ერთადერთი შეიძლება ითქვას კონკურენტული სფერო ასეულობით საწარმოა. აგერ პატარა თონებია, ეგე დიდი, ეგე რაღაცები კონკურენციაში მიდიან. აგერ საშინა ლარის გაუფასურების გამო წყლის იმის აკე გაზი ყველაფერი იზრდება, ხორბალი იზრდება და მიუხედავად ამისა ეს ხალხი დღემდე ავად თუ კარგად ინარჩუნებენ ამ ფასს. ყველაზე ჯანსაღი ბიზნეს საქართველოში არის ეს. ეხლა იმის აკეა ინფლაცია უნდა გადააბრალოს. ხო, დაიწყეს ახლა ბესემამშია. ბიზნესისათვის და გამოაცხადა, აბა აუდიტის სამსახურო შეამოწმე. სად არის შედეგი? შეამოწმა და აღმოჩნდა, რომ არავითარი პურის ბიზნესის ბრალი არ ყოფილა. თურმე ეს ყოფილა ფინანსთა სამინისტროს ბრალი, რომელიც უზარმაზარ ფულს უშვებს და მერე იფლანგება ეროვნული ბანკის ბრალი, რომელმაც თავისი ძირითადი ფუნქცია ვერ შეასრულა. ეროვნული ბანკის მთავარი ამოცანა არის ფასების სტაბილურობა და გეგმავს 3%-იან ინფლაციას და გვაქვს 15%-იანი. ხუთჯერ აცდა და გეგმას თარგეტირებას ეძახიან, ამიტომ არის მიზანი, ანუ გეგმა. გეგმის არ შემსრულებლები არიან. ატყუებენ ხალხს, ჩვენი მიზანია 3%. თუ შენ იცი, რომ 3%-იანი შენი სამიზნე არასწორია, თქვი, რომ ჩემი მიზანი არის 10. და კემაინც ეწოდინება ბიზნესომ ამ ჩარჩოში იქნება მათი ასე ვთქვათ ოპერირების შესაძლებლობა. ნუ რატო ატყუებ, რატო ეუბნები რომ 3%-ია ჩემი მიზანი? მიზანი ის კი არის სურვილები, მიზანი არის შენი ინსტრუმენტების შესრულებადი მაჩვენებელი. თორე მე თუ ვიტყვი რომ ჩემი მიზანი არის ნულოვანი ინფლაცია, მაშინ შენ შესაბამისი ქმედება უნდა გააკეთო, მე რეფინანსების განაკვეთიაციო, რაღაცა რეფინანსების შეწყები არ გასვეგა, ამ გასაკეთებელი პოლიტიკა და მე ამას სხვა მინუსები მოძებს, მაგრამ შენ თუ მიზნა დამას აცხადებ, ბიზნეს ადეკვატური ქმედება უნდა გააკეთო. გამოაცხადებენ 3%-იან ინფლაციას, ააკეთო 15%-ია, ორნიშნა ინფლაცია, ზედიზედ 2 წელი, საშან 15-მდე წელს ახლა ადზე მეტი იქნება და 2 წელიწადში 25%. ეს არის და მე საწვავის ფასები იზრდება და უამრავი სხვა რამე იზრდება და მე დაუწებენ დევნას. აი პურის თანაც ისეთ ბიზნეს მიადგენენ. ისეთ ბიზნეს, სადაც არ იყო ეს საჭირო და მე ბოლოს ჩუმად ჩაელაპარაკა მე აუდიტის სამსახურმა ანტიმონოპოლურმა, რომ არაო, თორემ მათი ბრალი არ ყოფილა, მაგრამ ამ თემამ ხო გადაიარა. ვიღაცა ხო გამოაცხადეს მტრად. ეხლა ყველამ იცის, რომ ფასების დაწევა ნავთობ პროდუქტებზე ხდება გარიგებით ამ კომპანიებს შორის, თან რუსული კომპანიებია. საშინელებები შეება. ხელისუფლებასთან დაახლოებული კომპანიები და ხელისუფლება იმას და დასჯის, ვისოლს დასჯის და ან ლუკოილსთან ვიღაცას რომან ერთი წავით რა, მოდი რეკლამაზე გამიშვი. გარდამჭერი. გამიშვი რეკლამაზე და რეკლამის შემდგომ აი კონტრზომები რა უნდა მიიღოს საზოგადოებამ, რომ ესე აღარ ხდებოდეს. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, ჩვენთან მიშვებული არის ეს შენი საუბრიდანაც გამოდის და
ამაზე ვიფიქროთ რა. რეკლამის შემდგომ ამ თემაზე გავაგრძელებთ ხალხო საუბარს და